Այսիդան դա բատոնո դավիտ դիդի մատլոբա ռոմ պասուխովտ մայսրոս շեկիտ խեպս սաղամոմ շուտոպիսա։ Բատոնո դավիտ, նացիոնալուրի մզրովից արմամատ գնելի գոգ գիգի ձերետելի չույն տանաստումրա Հասակիտ խեմի շեից լբայիղոս նացիոնալ ուրի մոզրովիսմ խիտա շեմ ու թավազը բոլի բատոն դավիտ ռազեց թկոն վերջ է թաղտեմիտ։ Մոգես ալմեպիտ, նացիոնալ մոզրովիսմ էր շեմ ու թավազը բոլ ռեզոլցիս պրոեկց Հիար ուսեից պետերացիս այկուպացիո է ձալեպիս մերս, այկուպացիո խազիս սակարտովես տերիտորի էպիս սիղմեշի գադմոց էվիս տավոբաս։ Իրվելի դա մեոր է պունքտից ամտի պիսարիս, ում Հուսեից այկուպացիո է ձալեպի ագձելև ենս այկուպացիո խազիս չեն դունքոմ գադմոտանա սակարտորս տերիտորի սիղմեշ։ Ատերտմետ իվլիս Հուսեից պետերացիս կոնտրոլիս կեշ մոյքցա բակո սուպսիս Միլսադենիս ատաս վաս մետրիանի մոնակվեիտասեշեն։ Հոգուպիրեպուլ տերիտորի էպս, ատաս ռվասի մետրի Միլսադենիս մոնակվետիսա, որի ատաս ռվաց լիս ագվիստոդան, արիս Հուսետիս սաոգուպացիո ձալեպիս մեր կոնտրոլիրեպա տերիտորի ասը։ Հանդախան ես խարվեզի Մարտո Նացիոն միզան մի մարդուլատ, կոնքրետուլատ, ձալիան կորեկտուլատ մի ու թիտա եմ, ասվ խանդախան արիս խարվեզեմ, ասենում, տկույլի նոմերի էրդի։ Այմ ոտիտ գանգույ մարդետ հա խարվեզեմ սաղպոտեղ, խոյց կոտիսաց նշնոլովան շեգնեպուլատ ան ուծոդին ռովիտ, արձերտիակ արգիտ արձմեորը։ Նոտեսաց նացիոնալ մոզրովակ վտավազովց ան վիրտուալուր մոդելիրեպուլ աղացան միկրոքրոնիկաս, Սակարտովոս պարլամենտ, Սակարտովոս ախնցիպոս, Հոմ ամխնիս գանվալովաշի միղծեղուլից արմատայաբի էյրոպուլի դա էյրոատլանտիկուրի սիրցիս մի մարդուլևիտ գավաղ ռմավոտ չվեն ծնիլով դա վախերխեպտ ռոմ Հուսետմը վերշեց զլոս մաշտաբուրի խասիատիս ագրեսիակ անախործիելո սակարտվելոզ է, իմ ծութեպշի, իմ դղեպշի, ռոտեսա սակարտվելո, ջեր պարապիրեպա սաղթեն դա ասոցիրեպիս խելշեկուլեպիս, չեմ դեկ ացեր դա խելս ասոցիրեպիս խելշեկուլեպաս, Հուսետի մավթուլ խլարտեպիտ, Հոգուպանտան գուակ սակնեց, ձալիան դիրպետաց, մագրամ չույն արվ ժոնգլի որովտ, ամիտով մողուծոդևտ, չույն սպարտնի որևս պարլամենտ չի, պարլամենտ զգարետ, մեդիի սաշվալ էբևս, ռոմ կվալիպիցի ուրատ, դավի նախոտ, այդ կոյին ռեպորտաժիմ նախեղլամ է, Հուսետա մի մարդեպաշի, Սամից լիս գանմալովաշի, ռագվինդո դա ռասվեր մի վակցիետ, Եվրազիելի կարտվել եմ, խուբուտիա, տկենի մեր պատրոներագվարից արս, արմինդա, մեր պատիրությությում էլ ուար, տկենի տելևիզի, ձալիան սա ինտերեսո
რეპორტაჟი იყო ანა ბროლაძისა ახლა. მართლა გამოსარკვევია რა ხდება კახეთის სახელმწიფო სტრუქტურებში. ნაციონალური მოძრაობის ხალხი. ბატონ დავით, შეიძლება განმარტეთ თქვენ ევრაზიულ, შეიძლება ბატონ დავით, განმარტეთ უფრო. მაგრამ ბატონ დავით, შეიძლება დამასწავლინეთ შეკითხვა და მე აღარ ვაწყებ თქვენ შემდეგი კავშირი. ევრაზიულობა ხართ თქვენ და ამბობთ რომ მოთო თქვენ ჩემი ერთ-ერთი ყველაზე შინაური ტელევიზია ბრძანდებით. დიახ. განმარტეთ, განმარტეთ, თქვენ თქვით. ახლა გისმენთ, ვერ მოვისმენთ. თქვენ ფაქტობრივად თქვით, რომ ჩვენ ტელეკომპანია მაისრო პრორუსული ტელევიზია, თუ შეიძლება დაასრულოთ აი თქვენი აზრი და უფრო მეტად განმარტეთ მაყურებლისთვის. არა, არ მითქვამს მე ეს. მაისა, ნუ გაღიზიანდებით, არ მითქვამს. არა, არა, როგორ გეკატებით მე შეკითხვას გისვამთ. რაიმე ხარვეზები ისეთი ხასიათის არ აღმოჩნდეს, ისეთ ხასიათის არ აღმოჩნდეს, როდესაც რეპორტაჟში ხას უსვამთ იმას, რომ აი სამი წელიწადია რუსეთთან ვცდილობთ რაღაცას და თურმე რუსეთმა გადმოწია საოკუპაციო ხაზი. ტყუილი ეგ. შეცდომა მოგივიდათ. აღიარეთ. შეცდომა მოგივიდათ, იმიტომ რომ რუსეთს ამ სამ წელიწადში არაფერი არ გადმოუწევია. სამწუხაროდ 2008 წლიდან აკონტროლებს ამ ტერიტორიას. სადაც გადის ბანერი, სადაც დაიდო და მართლმართები სადაც არის. დიახ, გასაგებია თქვენ ახლა განმარტეთ. მოგეცათ საშუალება ჩვენი ეთერის მეშვეობით, რომ ეს განმარტეთ და ამაზე კიდევ ერთხელ გესაუბრეთ. კარგით. ბატონ დავით, მე აქ სხვა თემაზე მოგიწვიეთ თქვენ სასაუბრო და მოდი. ეს კარგი, მე სულ ვითანამშრომლობ თქვენს ტელევიზიასთან. ბატონ დავით, ძალიან კარგი, ჩვენ პატივისცემელი ვარ და გამოვხატავ ჩემს დამოკიდებულებას. როდესაც გეუბნები, რომ რეზოლუციას გვთავაზობენ, რომლის დასახელებაში ტყუილი წერია, რომ საოკუპაციო ძალების მიერ საოკუპაციო ხაზი საქართველოს ტერიტორიაზე სიღრმეში გადმოწევის თავობაზე. თქვენ ამ ტერმინებს ხანდახან უნებურად იმეორებთ და ამიტომ საზოგადოებას თქვენი ტელევიზიის მეშვეობით უხსნი, რომ ეს ასე არ ხდება. ის, რომ ამერიკის სახელმწიფო დეპარტამენტი პარასკევს მომხდარ მოვლენებზე ორშაბათს აკეთებს განმარტებას და ძალიან მკაფიო პოზიციას გამოხატავს, ეს ქართული დიპლომატიის წარმატება. ჩვენ ევროპული და ევროატლანტიკური არჩევანის ხელისუფლება ვართ, ქვეყანა ვართ, წარმატებები გვაქვს ამ მიმართულებაში, რუსეთის ხელშემშლელი როლის ფონზე და მიუხედავად. დიდი მადლობა სამწუხაროდ.